მოიწონე და გამოიწერე ჩვენი არხი. მოგვეხმარე ამ ვიდეოს გავრცელებაში, რათა ბევრმა ადამიანმა გაიგოს ეს სიტყვები. შენ ხარ მნიშვნელოვანი. ზოგჯერ დიდი ნახტომის გასაკეთებლად უკან ნაბიჯის გადადგმაა საჭირო. კრიშტიანუ რონალდუ, პორტუგალიელი ფეხბურთელი, რომელიც 8 წლის მანძილზე საფეხბურთო კლუბ რეალ მადრიდში თამაშობდა და აღიარებულია როგორც საუკეთესო ბომბარდირი, ის ასევე პორტუგალიის ნაკრების კაპიტანია, რომლის შემადგენლობაშიც 2016 წელს ევროპის ჩემპიონი გახდა. კრიშტიანუ რონალდუ. როდესაც 7 წლის ვიყავი, მამაჩემს გავუმხილე, რომ მინდოდა მქონოდა ისეთი სახლი, როგორიც მაიკლ ჯექსონს ჰქონდა. მან მითხრა მაშინ, რომ ოცნებები ოცნებებად რჩება და რომ ეს მდიდარი ადამიანების პრივილეგიაა. მე გავიზარდე და ჩემი ოცნება უკვე ასრულდა. სამწუხაროა, რომ მამაჩემი ვერ ხედავს ამას. მხოლოდ ნიჭის ქონა არა საკმარისია, გამუდმებით მუშაობაა საჭირო. თქვენი სიყვარული მაძლიერებს, თქვენი სიძულვილი დაუოკებელს მხდის. თავარია, სამსახურში იყო ეფექტური. ყოველი დღე ახალ გამოწვევას წარმოადგენს. როგორი ნიჭიერიც არ უნდა იყო, დისციპლინის გარეშე ამას მნიშვნელობა არ აქვს. ფეხბურთელი რომ არ გამოსულიყავი, ალბათ სამუშაოდ ოფიციანტად წავიდოდე. გულს მტკენს, როცა ადამიანები მუდმივად მსჯელობენ ჩემზე და ამ დროს საერთოდ არ მიცნობენ. ცხოვრებაში არაფერი არ არის სიოლე. პირიქით რომ ყოფილიყო, მაშინ ტირილით არ დავიბადებოდით. ცხოვრება გამოცანას გავს. ყოველდღე ახალი თავსატეხი მოაქვს, რომელიც უნდა ამოხსნა. იმ მომენტში, როცა მამაჩემის სიკვდილის შესახებ გავიგე, მეგონა ამით ჩემი ცხოვრება დამთავრდებოდა. მაგრამ ძალები მოვიკრიბე და გავაკეთე ის, რაც მამაჩემს უნდოდა. უნდოდა მისი შვილი საუკეთესო გამხდარიყო. მოტივაცია საკვანძო საკითხია. თუ მუდმივად შეძლებ თვით ორგანიზების მაღალი დონის შენარჩუნებას, მაშინ კარიერაში ბევრს მიაღწევ. მე ვცდილობ ყოველთვის კარგ განწყობაზე და ნებისმიერ სიტუაციაში საკუთარ თავში დარწმუნებული ვიყო. თუ იმაზე იფიქრებ, სხვები რას იტყვიან შენზე, გადარჩენას უბრალოდ ვერ შეძლებ. ყოველთვის ვამბობდი, რეკორდები იმისთვისაა, რომ ისინი დაამყარო. ყოველთვის ოპტიმისტებად დარჩით. უნდა იყოთ პროფესიონალები და იმუშაოთ ისე, როგორც შეგიძლიათ. შეუპოვარი მუშაობა წარმატების საწინდარია. მე ყოველთვის ვამბობ იმას, რასაც ვფიქრობ. ვამბობ ისე, როგორც არის. შესაძლოა ეს სწორედ ის არის, რაც არ უყვართ ჩემში. შექმენით საკუთარი წესები, დასახეთ მიზნები და მიხევით მათ. თქვენ ნაცვლად ამას სხვა არავინ გააკეთებს. ჩვენ გვაქვს ფული, მანქანები, გვაქვს ყველაფერი, მაგრამ თქვენ არ იცით, რა გზა გავიარეთ ეს ყველაფერი რომ გვქონოდა. მე მომწონს პოზიტიური ადამიანები, რომლებიც იღიმიან და კმაყოფილი არიან ცხოვრებით, რადგან ეს ჩემზეც მოქმედებს. არიან ადამიანები, რომლებთანაც არ უნდა იკამათო, რადგანაც ჩვენ სხვანაირად ფიქრობ. მათ უბრალოდ მადლობა უთხარი და მორჩა.
ზოგი ადამიანი მუდმივად თავის გამართლებას ცდილობს, ან ამბობს, რომ შესაძლებლობა არ ჰქონდა. თუ თქვენ მართლა გინდათ რაიმეს გაკეთება, თქვენ ამას გააკეთებთ კიდეც. ჩემი ირგვლივ, ბევრი ჭორი და სიყალბეა. ეს დიდების საფასურია. მას, ვინც ბევრს ლაპარაკობს, ჩვეულებრივ არც ისე ყურადღებით უსმენენ. ერთი შანსი. აფეთქება. მოიწონე და გამოიწერე ჩვენი არხი. ერთად დავეხმაროთ ადამიანებს შეცვალონ საკუთარი სამყარო. შენ ხარ მნიშვნელოვანი.